Sajel Axulebis departamentisa da merve saproblis magalchinosnebi figurireben. Prokuratura 10 piri khavs dagaobuli, tumtsa matchi ar moxta is ori adamiani, romelis saxalkho damtsolis aparatchi amoitsnes. Ombudsmenis garda dges metsxri ar Sajel Axulebis sistemis mozalade magalchinosnebis guarebs amave utsqebis qopili tanamshomeli usaxelebs. Is aseve gveubneba rom patimrebze zaldobas periodulat khatuna kalmakhelidze tsesreboda. Is rats tken dges da gushinakhet ar aris erteuli shemtkhovebi. Titkhvilelebis tvit tsikheshi shesuli akhali patimrebis saknebshi გადანაწილება სწორედ ასეთი ძალადობრივი მეთოდებით ხდება. ხაჭეიშვილი ვიქტორი. კურნალიძე გაგა. Patimrebis semis am sahol kadrebshi Sajel Axulebis departamentis qopilma tanamshromelma tsamebashi monatsile randomime piri amoitsno. Ai Viktora. Ai Kurnalidze, amanarka, ai vai meshin arkai khar, shin arkai khar. Victor Khacheishvili, ადამიანი რომელიც პატიმრების სემისას ყველაზე მეტად აქტიურობს მერვე საპრობილის დირექტორის მოადგილეა. გაგამ კურნალიძე, სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოადგილე. დავით ხუჭუა, გდანის ნომერ მერვე საპრობილის დირექტორი. Respondenti რომელმაც ეს ადამიანები ამოიცნო, ამბობს რომ სასამართლო განაჩენის შემდეგ საპატიმროში მოხვედრილი თითქმის ყველა პატიმარი დაწესებულების ხელმძღვანელობისგან მსგავსდა ხვედრას იღებდა. Albert Oni Kalmakhelidze, sheshpoteba sheitsala ekhar rasitqvit agar moxsus ustad, is titon ushvalot monatsilobda kholme khamis 3 sats de 4 sats patimrebis tsamnebashi da igebda monatsiloba siamounebit uqurobda. Respondentis mier identifitsirebul pirebs mogvianebit svagvarebis daemata. Metsqri arxisa da maestros eterchi gasuli kadrebis mikhedvit tsamebashi monatsile pirebis identifitsireba sakhalkho damtsulis aparatmats moaghdina. Media საშუალების მიერ გავრცელებულ ვიდეო კადრებში ფიგურირებენ სასჯელ აღსრულების ნომერ მერვე დაწესებულების თანამშრომლები, ხელმძღვანელობა, ასევე სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის თანამშრომლები. მათ შორის ნომერ მერვე დაწესებულების დირექტორი დავით ხუჭუა, დირექტორის მოადგილე ვიქტორ ყაჭეიშვილი, რეჟიმის უფროსი ოლეგ ფაცაცია, ამავე დაწესებულების უსაფრთხოების თანამშრომელი გიორგი ავსაჯანიშვილი, სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის უფროსის მოადგილე გაგამ კურნალიძე, სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის თანამშრომელი გიორგი კინწურაშვილი და სხვა პირები. Მოგვიანებით საქართველოს პროკურატურამ 10 დაკავებული პირის შესახებ გააკეთა განცხადება. გაგამ კურნალიძე, დავით ჭაჭუა, ვიქტორ ყაჭეიშვილი, ლევან ფურცხვანიძე, გიორგი კვარაცხელია, ოლეგ ფაცაცია, მანუჩარ ლომთაძე, გელა ცომაია, ლევან ფხალაძე, ბორის ფარულავა. Прокуратурис мир დაკავებული პირების სიაში ვერ მოხვდა სახალხო დამცველის მიერ ჩამოთვლილი ორი პირი. მერვე საპყრობილის უსაფრთხოების თანამშრომელი გიორგი ავსაჯანიშვილი და სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის თანამშრომელი გიორგი კინწურაშვილი.